შემდგომი ფესტივალი მიძღნო და ძალიან ყველას მივესალმები, ვინმე არ გამოჩეს ამიტომ ყველას თუ აანონსებთ მომავალი ფესტივალის პროგრამას. წინა ფესტივალი მადლობა მთავრობას. ბატონ ირაკლი ღარიბაშვილი თან იქნება რამოდენიმე საათში. პროგრამა მზადდებოდა 2 წლის განმავლობაში. სვანების სახელით უდიდესი მადლობა ხობს, იმიტომ რომ ყოველწლიურად აქ გვეპატიჟებიან მეგრული სიმღერის ფესტივალზე. სვანები და მეგრელები, ისედაც მეგობრები და მეზობლები ვართ და ჩვენ რეპერტუარში მეგრული სიმღერები ძალიან ბლომადარი, ანუ მინდა პირველ რიგში ხოველებს მიულოცო წლევანდელი ფესტივალის დაწყება. ეს ფესტივალი უკვე მე-7 ტარდება, არის ტრადიციული. ბევრი თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი გამორჩეული არის გადაუჭარბებლად რეგიონალური ფესტივალი. თავისი მასშტაბებიდან გამომდინარე, საფესტივალო პროგრამის მრავალფეროვნებიდან გამომდინარე, თქვენ თვითონ ხედავთ, თუ რამდენი ხალხი ესწრება ფესტივალს. ეს ფესტივალი რეგიონში კულტურული ცხოვრების გამოცოცხლებას, გააქტიურებას ძალიან მნიშვნელოვნად უწყობს ხელს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სახელოვნებო დარგი არის წარმოდგენილი ფოლკლორით და ესტრადით დაწყებული, ხალხური რეწვით დამთავრებული და რა თქმა უნდა ეს რეგიონში ინტელექტუალური და შემოქმედებითი პოტენციალის გამოვლინებას უწყობს ხელს. თანაც საუბარი არის როგორც ცნობილ არტისტებზე და ოსტატებზე, ისე დამწყებებზე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რათა რეგიონში ახალგაზრდებს მიეცეთ საშუალება საკუთარი პოტენციალის გამოვლინების. გარდა ამისა, ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო პროდუქტებს ქმნის. ეს სხვადასხვა გამოცემები იქნება, თუ კომპაქტ დისკები, რომლებიც როგორც ვთქვით, ცნობილი და დამწყები არტისტებს ასე ვთქვათ უმზადებს. ერთ-ერთი, რომელსაც ხაზი მინდა გაუსვა, გახლავთ ანსამბლ რუსთავის ანთოლოგია, რომელიც 380 სიმღერისგან შედგება. ეს 16 კომპაქტ დისკიანი ალბომი არის და ძალიან საინტერესო მათ შემოქმედების და მათ ცხოვრების ამსახველი ალბომი. 2 წელიწადში ერთხელი იმართება. ეს არის ძირითადად ფოლკლორული ფესტივალი. ყოველთვის უცხოელების მონაწილეობით საერთაშორისო ფესტივალია. ვღებულობდით მონაწილეობას, უცხოელები ღეროდნენ მეგრულ ენაზე, ქართულ ენაზე. ამჟამად ორ დიდ შემოქმედს, ქალბატონ თამარ გვერდწითელს და ანსამბლ რუსთავს ეძღვნება ეს ფესტივალი და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მხოლოდ საქართველოს კუთხეებმა და საქართველოს ანსამბლებმა მიიღონ მონაწილეობა. უპრეცედენტო შემთხვევაა, 460 მონაწილეა ჩამოსული საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან, რომელიც ფესტივალში მიიღეს მონაწილეობას. ხობში მეგრული სიმღერის ფესტივალი ყოველწლიურად ტარდება. დიდი სიამოვნებით ვიღებთ მონაწილეობას. მე გეტყვით რამეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ფესტივალების სისტემატური არსებობა და რატომ? სხვა
მოწოდებით, სხვა ენერგიით, სხვა მონდომებით ვემზადებით ამ ფესტივალში მონაწილეობისთვის და ამ ყველაფერს მე შედეგად ისახლავს, რომ მომზადებულია ჯგუფი, მომზადებულია გუნდი. ანუ ფესტივალებზე მონაწილეობა ეს ჩვენი საქმიანობის აუცილებელი შემადგენელი ნაწილი უნდა იყოს. ძალიან გვიხარია, რომ ფესტივალში მონაწილეობას ვღებულობთ. ჩვენს რეპერტუარში სვანური სიმღერების გარდა ძალიან ბევრი მეგრული სიმღერას გვაქვს და ძალიან გვსიამოვნებს ამ სიმღერების შესრულება როგორც კონცერტებზე, ასე უცხოელებთან და მით უმეტეს მეგრული სიმღერის ფესტივალზე და ასე რომ ჩვენ ბედნიერები ვართ, ვინც აქ ვართ და იმ სვანების სახელით, ვინც აქ ვერ მოვიდნენ და ჩვენი სახელით მადლობას გიხდით მთელ სამეგრელოს მასპინძლობისთვის. გაიხარეთ. მე-7 საერთაშორისო ფესტივალია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმით, რომ ხალხმა გაიხარა, წარმოაჩინა თავიანთი ხელოვნება, ნამუშევრები, ხალხი ერთად შეიკრიბა, გაუზიერეთ ერთმანეთს ჩვენი კულტურა, ღერი ვართ, შეიკვავთ, ცოტათ მაინც განტირთვა მივიღეთ და ძალიან ბედნიერები ვართ ამით, რომ დღევანდელი დღე ასეთნაირად მიმდინარეობს. ეთნოკუთხეებზე წარმოჩენილია ნახატები, ნაქარგები, თავიანთი ხელთნაკეთობები. ყველა მეტნაკლებად შეეძლო თუ არ შეეძლო თავისი ნამუშევრების გამოფენა გააკეთა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი ფიქრით.